Eterșia Curieri, 12 საათზე ახალ ამბებს Tamar Urușadze გაგაცნობთ. Liberal Democrat Alliance Europistis, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების წამყვან პარტიებს საერთიანებს მხარს უჭერს ტრიოს ქვეყნებისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ALDEM ოპოზიციის ნაწილის მიერ მომზადებულ რეზოლუციას მხარი ყრილობაზე დუბლინში დაუჭირა. Ქვეყანაში დაბრუნებულმა პარტიებმა დღეს ვიზიტი შეაჯამეს. Ქეთი ზანთარეა გვეტყვის, რა წერია რეზოლუციაში, რომელიც ყრილობაზე მიიღეს. Ქეთი გისმენთ. Partidul Romulta autorobitat sa șemușavda rezoluție este texte, ambobenom aldes mharda ceraris, mișnulovane vina ida nesorganizația aris colaze didi da aertianeps, eurocapșiris, nebist ampam partie, și se vom set matim harda cera, imdros rodeset sa sakartolo elo deba eurocapșiris gambasuh, saris, mișnulovane rog opoziției sa armat genlebi ambobene. Ima sa trom am rezoluție, sunt harda ceram, ga karts, la matit, kmit, hmebi rodeset, heli supleba opoziție. Misa Martit Gamodio da Bralda Bitromisini, Arian Barieri, Erdgora, Cakartuelos, Tuis Romei, Hosa, Evroca, Ușiris, Sets, Evroca, Se candidat de status. Sami Mișeluari Sabit. Pirueli, Rom, Cakartuelos, Tuis, Evroca, Ușiris, candidat de status, Mini Geba, absolut, nu trebuie a lui, da, și să-ți lebelia, în ce tot și tu, Gehneva, tu, Cartuelos, Neva, Rialura, în samul șaos de asemenea, rați, magalită, ce încălție, calde, să rătăm în mărtelușe. Meure, Mișeluari Sakiti. Pasuhi, pura Sakiti, ps. Opoziția. Opoziția, da, dis Europa și opoziția, mușeau, ps. Europeu, colegetan, imisatul sunt Sakatul, Milo, Srulim, Hadacera, am, să văd, istoriul și să se vorbi stros, imitam rom. Am istoriul șansi, gasoi, să se văd, Asuhi zgâlbă, ca uite, mă lovde, mi se va hoda politicul zalas, da, hoda sa cartul s-o halate, s-o meris, dres am realova și ares. Da, mesame, ca oare, it hoa romeni se hlaris cartul s-o nebastan. Isini la sa chete. Mumava, și tot de sat perspectiva, e cine sa cartul s-o urbulogea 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 s საკმაო ხანია საქართველოს საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ცდილობს და ამ დაზიანებს კიდევაც ქვეყნის ინტერესებს და ამბობს, რომ თურმე ოპოზიციური პარტიები ხელს უშლიან ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მიღებას. ეს არის დასტური ამ რეზოლუციის დამტკიცება, რომელსაც მხარი დაუჭირა ALDE-ს კონგრესის მონაწილეების უმრავლესობამ. ჩვენი მანდატის ფარგლებში ოპოზიციური პარტიები ვაკეთებთ ყველაფერს. Ეს რეზოლუცია არის დასტური, რომ ოპოზიცია მუშაობს იმისთვის, რომ ევროპული პარტნიორები დავარწმუნოთ და დავაქროთ ის შეკითხვები, რაც არსებობს. Საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების მოლოდინებსა და პერსპექტივებზე დღეს განცხადება კიდევ ერთხელ გაკეთდა მართველი პარტიის მხრიდანაც. Მხოლოდ გამიხარდება, თუ ყველა იგივეს გააკეთებს და ყველა გვერდით გადადებს თავის პარტიულ ინტერესებს. Და ერთხმად იმუშავებს იმისთვის, რომ საქართველომ მიიღოს ეს სტატუსი. Დღეს ევროკავშირს მისაღები აქვს გეოპოლიტიკურ ჭრილში მის გადაწყვეტილება და ის კონკრეტული ფაქტები, რომ ამის და ამის გამო რაზეც ოპოზიცია აპელირებს, ის კონკრეტული თუნდაც ღირებულებით ნაწილში კითხვების გაჩენას ცდილობდნენ ვიღაცები, ამას ვერ გადაწყვეტს. ვიღაცისთვის შეიძლება ეს ღირებულებითია, მაგრამ ამას არ გააჩნია იმაზე მაღალი ღირებულება, ვიდრე ეს არის დღეს დასავლეთის გეოპოლიტიკური გავლენა ჩვენს რეგიონზე. თუ ისინი ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ, მე იმედი მაქვს, რომ მიიღებენ. ეს იქნება მათი ძალიან დიდი შეცდომა ისტორიულ და გეოპოლიტიკურ ჭრილში. Საქართველო, უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირისგან პასუხს მიიღებს თუ არა ეს სამი ქვეყანა ევროკავშირის წევრობაზე კანდიდატის სტატუსს ივნისის მეორე ნახევრისთვის ელოდებიან. ეს იყო ქეთი ზანთარაია, ის პარლამენტიდან გვერთვებოდა. Მადლობა ქეთი. Ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტს პარლამენტში პარლამენტი უსმენს. არჩილ მესტვირიშვილი წლიურ ანგარიშ დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხდომაზე წარადგენს. სიტყვით გამოსვლის შემდეგ იქნება კითხვები. დეპუტატების შეკითხვები ძირითადად ინფლაციას და ლარის კურსში ეხება. დღესვე გაიმართება ეკონომიკის ყოფილი მინისტრის ნათია თურნავას მოსმენა, რომელიც ამჯერად კომიტეტზე ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის კანდიდატის რანგში წარსდება. Მირიან გორგოძეა კურიერის ეთერში. Მირიან, რაზე გააკეთა აქცენტები ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა დარბაზში?
Da, cum poți dai scop? Drept stargo privi economicis comitet se ironului banke istoriuri angarișii stardgena, am angarișii stardgen se ironului banke vicepreședinte, rogor să angarișna arcel mesturișule spartașoris, unde angarișnul s-a drept stargo privi economicis comitet de sacma u datorțule drept se strigit sacmianop să garda emisia rom am tutepși rogor să cu ea angarișnet canum de blabi usmene ironului banke istoriuri angariș am avut drept stres Gagmiliaris, Tris, Ganma Lobaši, Comitetis, Mimdinare Obisas, Opelim, Economicis Ministris, Natia Turnavas Mosmena, Radganis, Prezidentis, Sardgine, Bicore, Teirunuli, Banki, Sapčos, Evradaris, Sardgine, da, și să vă amisat, Canum Devlev se knieva, ce s-a zlevloba, Romba Usmino, Natia Turnavas, da, am avut drept, Dres, Comitetis, Asave, Dagmiria, Concurenții, Teirunuli, Sagentos, Tliuri, Angarișis, Mosmena, Radčeheba, Teirunuli, Banki, Vicepreședinți, Liur Angaris, Radcom, da, Araris, Gasakuri, Rom, Ziritari, da, intereseba, Canon de Blebism, Hridan, Hteba, inflație, Standa, Kaushire, Bitam, Šepkava, și Saubaria, inflație, Smagal, Doneze, Radgan, Nis, inflație, Aris, Gasul Cels, Imaze, Meti, Vidrep, Tukat, Dagegmili, Rom, da, Kopeliko, și Saba, Misat, Sa, Parlamento, opoziție, Armat, Gelebe, Atskade, Bendrom, Irunuli, Banki, Vird, Gamsk, Medit, Nabidjeps, Imisatuis, Rom, inflație, Donem, Daicios, da, și Saba, Misat dareguliertes, mașii rodisați martuale partei ce arumat gele biațcă de bedrom, inflații șederebit magal maciunebol, s-ar cust havisi, gamunț ove mize zebida, și să vă misat cartolioți nebis lidere biscanțcă de bed, trimând de lișe hodra, soret, im sa hureba am probleme, se gamunț ove ze sau bars, ra, concretul in abidje bi unda gadei, ca sa mama lut imisatuis, rom inflații șederebit magali hedone, rom da stabilur, des ciuenscoe hanaș. Rulul Bank prezidenti aris adge sehla ta qelaze tsarumatebeli tlis angaris faktobrivat imdeni kitva sheleba ikos dasmuli rom ar mgonia rom erti komitetis formati sagmaris ikos amistvis es ekheba ushvalot mo Rulul Bankis atkmaunda kmedebebs romomats ara tu ar daushva is ro dabal inflatsia qopiliqo aramed ukve 13 kvartali zedizet ise martavs monetar politikas rom inflația უფრო მაღალია ვიდრე მიზნობრივი მაჩვენებელი და ვარაუდობთ მაღალია, რამე 13.9% იყო დეკემბერში, ანუ წლის შედეგი ასე დაფიქსირდა და ამით ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ქვეყანა მსოფლიოში. Inflația არის ჯამში არამხოლოდ საქართველოს დაბემართებით, რაღაც თანამედროვე მსოფლიო, როგორც ომი, ასევე სხვა პოსტპანდემიური ეკონომიკა, ყველაზე დიდი გამოწვევა ამასთან მიმართებით არის ინფლაცია. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ იყოს სწორი ნაბიჯები გადადგმული და საინტერესო რა გეგმები აქვს ეროვნულ ბანკს ამასთან დაკავშირებით, რას გეგმავს და რა პასუხები. გადადგმული ერთი, მოვისმინოთ რა აქვს გაკეთებული და რა შედეგები გამოიღო ამ ყველაფერმა და რა გეგმები აქვს ამასთან დაკავშირებით. Ironul Bankis vicepreședinte Marcel Mesturișul Mam, comitetul Stomaze, suramdeni mețutis țin, sakutari, muhsene bisas, cura treba gama hvila, rogor stavat gana tshada, im gama tshuevze, da șoc ebze, romelmat stavis mhlid gana piroba, sakartoloși inflații, șederebit magali maciunebeli. Am mimartulebit, Ironul Bankis vicepreședintis tkmit, sahildeba, ratkmaunda, pandemia, romelmat zalean di probleme bișecne economicuri mimartule bita. Schadia are marto sakartveloshi, are medem soplioshi, care la kvehana și deși s-a bamisat pandemii zgamo, amuțuleuli pase bis zrda, rogur sam și odhova și s-a sofato producte bze, am avut drus bune brevia, igli sveba, energo producte bida, nafto bze, gazrdili pase bi, am avut drus inflații s magali maciune bliz gamo, irte mizezet sahel de baisom pandemii și შემდეგ პროდუქტებზე მოთხოვნა მიწოდების ჯაჭვი ძალიან აირია და შესაბამისად არჩილ მესტურიშვილი საუბრობს რომ ამ გამოწვევებთან განსხვავებას ეროვნული ბანკი ცდილობს კონკრეტული ნაბიჯებით მაგალითად მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას ახსენა ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა რომლის თქმით თუ კი ვითარება დასტაბილურდა მიმდინარე წლის შუა პერიოდისთვის არის მოლოდინი, რომ ინფლაციის მაჩვენებელი, ასე ვთქვათ, უფრო დაიკლებს ჩვენს ქვეყანაში. ინფლაცია მოსავლენზე მნიშვნელოვნად მეტი იყო, გადააჭარბა, რა თქმა უნდა, მიზნობრივ მაჩვენებელსაც.
რის გამოც საქართველოს ეროვნულ ბანკმა დაიწყო ეტაპურად მონეტარული პოლიტიკის გამგაცრება. მსგავსი სიტუაცია იყო განვითარებულ ქვეყნებშიც. ეს ფაქტორები, რამაც საქართველოში ინფლაცია გამოიწვია, ეგრეთ წოდებული მიწოდების ფაქტორები არის, რაზეც ცენტრალური ბანკი არ უნდა ახდენდეს რეაგირებას. Garda im șefcoiuse, tu ești factorul, im dea zlieriero, i tu ești inflații smolodine, bizdas. Tu ești programul, ești oro, inflația, ca agzeleb, da, da, iți trebuie da, șem ți debas, am celis, da, hloi, bit marti dan, tu am, mi vine rețes, da, e mata, ahali, șoki, ruset smier, Ucraina și omis dați keba, ramat, s-a susat-o, bazarze, თავისი გავლენა იქონია გასაკუთრებით ჩვენი რეგიონისათვის, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი იყო ის სანქციები, რომელიც რუსეთს დაუწესა და რამაც გავლენა მოახდინა ენერგორესურსების ფასებზე და ნავთობი, ბუნებრივი გაზი და სხვა ენერგომატარებლების ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა. Iar mașam de creație, sa ironul bancii zvice prezidentic, anum de vlebis, kithebs, pasuhebs, rogur cukuem, haugunișnet, comitetis, ceurebi, mausmene, economicis, opel, ministri, tiatur, navas, omelis, prezidentis, atkinebit, ironul bancii, sapčos, ceurebi, unda gahtes, tumca, icam de, hadiarom, unda gaiarus, candidaturam, sa comiteto, mausmenebi, dar gobrivi economicis, da, sapinanso, sa bugeto, comiteteps, daivala, și sa vamisi candidatis. Mosmena, urive comitetei dres aris chanishnuli, da, hama vedros, როგორც უკვე აღნიშნეთ, დღის ბოლო საკითხი არის დღეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტზე კონკურენციის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე კანონმდებლებს გასული წლის ანგარიშს გააცნობს. Დიდი მადლობა ეს იყო მირიან გორგოძე და პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან. Dacă canonul de blebi da zorul să amșa curișe să cap canon și tulle bazem gelo basit scaben. Si a chleb deputate bistau da tu se da janda tu se comitete bze da zorul să amșa curi sub proces pirueli mod gilegat sops. Umbrale so bisaz vit tulle bachel și ut sops. Da zorul să acme no bis u pro epectura țarmă obasta misi zava și șesul și endec. Sa cartolo euro standard te pski de u pro da u ahodeba. Აღნიშნული ინიციატივა ერთის მხრივ აწესრიგებს საქართველოს კანონმდებლობას, მეორის მხრივ ხელს შეუწყობს სადაზვერო საქმიანობის განვითარებას, საჩვენი ქვეყნისთვის ეროვნულ ამოცანას წარმოადგენს და მესამეს მხრივ არის მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ ანგარიშ ვალდებულებას გასდის თვითონ ამ სამსახურისას აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართ, რაც ფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად შეუწყობს ევრო სტანდარტით განვითარებას ხელშეწყობას. Წალენჯიხის მერის პირველი მოადგილე თანამდებობას სწავებს. ლაშა ზარქუამ განცხადება უკვე დაწერა. გადაწყვეტილების მიზეზად სოფლის მხარდაჭერის პროგრამა სახელდება, რომელზე პასუხისმგებელი სწორედ ზარქუა იყო. მერის მიერ პროექტის საკრებულოსთვის დაგვიანებით წარდგენის გამო პროგრამა ჩავარდნის საფრთხის ქვეშ იყო. მოგვიანებით მისი აღდგენა მოხერხდა, თუმცა მომხდარის მიზეზების დასადგენად ქალაქის მუნიციპალიტეტში სპეციალური კომისია შეიქმნა. Ჩვენ რეალურად მოახდინეთ კომუნიკაცია ხალხთან, რეალურად შევხვდით ადამიანებს, 129 პროექტზე ვიმსჯელეთ, ვიკამათეთ, შევჯერდით, ბერეს ყველაფერი დავაოხრეთ, დაოხრების შემდეგ არის შესაბამისი ცხრილები, ფორმები, დავამუშავეთ და ანუ ეს საკმაოდ მუშა პროცესი გაიწელა ობიექტური ჩემი გადმოსახედიდან, ობიექტური მიზეზების გამო, პასუხისმგებლობა შეგრძნობდა ეს გადაწყვეტილებაც მიღებული ამით. ყველა შეკრება ჩატარდა დროულად. 7 აპრილს დამთავრდა სოფლის კრებები, ნორმალურად მიმდინარეობდა. Მე თვითონ ძალიან ბევრ შეხვედრას ვესწრებოდი და შემდგომი ეტაპი უკვე ჩემთვის უცნობია, თუ რატომ მოხდა დაგვიანებით და ეტყობა თვითონ იგრძნო პასუხისმგებლობა ამ საკითხთან დაკავშირებით. Ucrainași intensivuri brzolebia, Severodonetskze, am tutepșit masobrivi șeteva, kalakis nahebari rusi, am problemis gantau și supalia, tu nu-ți am și dobia nimă să hleubis evacuația și uzlebelia. Akata scuta sam de adamieni la darceni, ocupantă madilit adre, kurskis, erterti sofeli dați hlubis. Rusul maġarma, sahairo ieri și mitana, hidze da adglu, brusat armoebze. Guiagamit, cu avdai bomba, harkovis, ați horebeli ubnebi. Belorusi s-a zgordian, rusuli, zalebis mobilizația, zeit, obineba, ucrainișe, rebuli, zalebis genștia.
ძრავი. Ადგილზე ისკანდერებით, საზენიტო სარაკეტო სისტემები და ტაქტიკური საავიაციო თვითმფრინავებით აღჭურვილი რუსეთის შეერაღებული ძალებია განლაგებული. Ცნობილი ხდება კიდევ ერთი რუსი გენერლის დაღუპვის შესახებ გენერალ-მაიორი რომან კუტუზოვი ლუგანსკის ოლქში მოკლეს. Კუტუზოვი მეოთხე რუსი გენერალია, რომელიც უკრაინაში დაიღუპა. Რუსეთის ძალები ინტენსიურად ბომბავენ უკრაინის სასაზღვრო ტერიტორიებს, მათ შორის ჩერნიგოვისა და სუმის ოლქების დასახლებებსა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურას. Სლობოჟანსკის მიმართულებით მტერი აგრძელებს საარტილერიო თავდასხმებს უკრაინის თავდაცვის ძალების ქვედანაყოფებზე. Რუსულმა ჯარებმა დაბომბეს სამოქალაქო ინფრასტრუქტურა ველიკა კუმიშუახას, ვივნოპოლიას, დიბრიუნეს, ნოვოდმიტროვსკისა და კურულკას რაიონებში. დონეცკის მიმართულებით აგრესორის ქვედანაყოფები უკრაინის ჯარებს ცეცხლს უხსნიან კონტაქტის მთელ ხაზზე. Დაბომბილია ქალაქი სლოვიანსკი, ლისიჩანსკი და ორიხოვო. Გრძელდება რუსეთის ჯარების აქტიური საბრძოლო მოქმედებები სევერო-დონეცკის მიმართულებით. Ადგილზე მტრის შტურმი კვლავ მიმდინარეობს. Რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები აგრძელებენ სპეციალურ სამხედრო ოპერაციას უკრაინაში. Რუსეთის სამხედრო საჰაერო ძალებმა მაღალი სიზუსტის რაკეტებით ქალაქ კრამატორსკში განადგურეს უკრაინული ძალების საბრძოლო მასალის საცავი. Გასული ღამის განმავლობაში ოპერატიული ტაქტიკური არმიის უპილოტო თვითმფრინავმა დაატყა უკრაინის 24 სამხედრო ობიექტს. განადგურებულია 280-მდე ნაციონალისტი და უკრაინის ძალების 40 ერთეულის სამხედრო ტექნიკა. Პროდის ხაზზე იმყოფებოდა უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი ბახმუტში, ლისიჩანსკსა და ზაპოროჟიეს რეგიონში ჩავიდა. Პრეზიდენტი ზაპოროჟიეში მარიუპოლიდან ევაკუირებულებს შეხვდა, გაესაუბრა სამხედროებს, რომელთაც სახელმწიფო ჯილდოები და საჩუქრები გადასცა. Პროდის ხაზზე ყოფნის შესახებ ზელენსკი მღამის ვიდეო მიმართვაშიც ისაუბრა. Შევხვდი მარიუპოლის მცხოვრებლებს, რომლებმაც მოახერხეს ქალაქის დატოვება ცოცხლად და ბავშვებთან ერთად. Აქ მათ დახვდათ ადამიანური და თბილი გარემო. Пиробები ვნახე დროებითი, მაგრამ არა ცუდი. Გავიგე მათი რთული კითხვები, ფიქრობ ჩვენ გადავწყვეთ. Თითოეულ ოჯახს აქვს თავისი ისტორია. Უმეტესობა მამაკაცის გარეშე იყო. ვიღაცის ქმარი წავიდა ომში, ვიღაცა ტყვეობაშია, ვიღაც სამწუხაროდ გარდაიცვალა. Უბრალოდ ტრაგედია, არც სახლი, არც საყვარელი ადამიანი, მაგრამ საჭიროა ბავშვებისთვის ცხოვრება. ნამდვილი გმირები ჩვენ შორის არიან. Ამის შემდეგ ოფისის უფროსთან ერთად აღმოსავლეთით გავემგზავრეთ. ვიყავით ლისიჩანსკში და სოლედარში. Ყოფ ყველათი, ვინც გავიცანი, ვისაც ხელი ჩამოვართვი, ვისაც ვეკონტაქტები. Რუსეთის მუქარის მიუხედავად დიდი ბრიტანეთი უკრაინას შორმანძილზე მოქმედი სარაკეტო სისტემების პირველ პარტიას უგზავნის. თავდაპირველად მოხდება M-ურას 70-ის ტიპის მრავალჯერადი გაშვების სამი სარაკეტო სისტემის გადაცემა. Პარალელურად უკრაინა სნაიპერულ შაშხანებსა და საბრძოლო მასალებს გადასცემს შვედეთი. დახმარების პაკეტში შედის 5000 ერთეული ტანკსაწინააღმდეგო. გარდა ამისა, შვედეთი გეგმავს ნატოს მიერ შექმნილ ფონდში უკრაინის მხარდასაჭერად 60 მილიონი შვედური კრონი შეიტანოს, რაც 6 მილიონ დოლარზე მეტია. Including anti-ship missiles and სერბეთში სერგეი ლავროვის ვიზიტი გაუქმდა. Მის თვითმფრინავს სამმა ქვეყანამ საჰაერო სივრცის გამოყენების უფლება არ მისცა. Ეს ქვეყნებია ბულგარეთი, ჩრდილოეთ მაკედონია და მონტენეგრო. Ფაქტს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში ადასტურებენ. Სოფლიოში შექმნილ მარცვლეულის დეფიციტზე პასუხისმგებელი რუსეთია, წერს ტვიტერზე ჯოზეფ ბორელი. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი დეზინფორმაციას უწოდებს რუსეთის განცხადებებს, თითქოს გლობალურ სასურსათო კრიზისს დასავლეთის მიერ დაცებული სანქციები იწვევს. ბორელის მტკიცებით, მათი სანქციები სოფლის მეურნეობის პროდუქციას და მის ტრანსპორტირებას არ ეხება. ეგვიპტე ერდოღანი შვედეთის პრემიერისგან ქვეყნის თავდაცვის მინისტრის თანამდებობიდან გათავისუფლებას ითხოვს. თურქეთის პრეზიდენტის საკუთარ მოთხოვნას 10 წლის წინ შვედი მინისტრის ერთ-ერთ წვეულებაზე სიტყვით გამოსვლით ხსნის, სადაც პეტერ ჰულტკვისტი დადებითად საუბრობდა თურქისტანის მუშათა პარტიასა და მის ლიდერზე. რამდენიმე დღის წინ ნატოს გენერალურ მდივანთან სატელეფონო საუბარში თურქეთის ლიდერმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ შვედეთმა და ფინეთმა მკაფიოდ უნდა განაცხადონ, რომ უარს ამბობენ ტერორიზმის მხარდაჭერაზე. Ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მაისის სტატისტიკურ მონაცემებს აქვეყნებს. მიმდინარე წლის მაისში საქართველოში 359,238 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა, ზრდა 2021 წლის მაისთან შედარებით პლუს 228.5%-ს შეადგენს. საერთაშორისო მოგზაურების აღდგენის კოეფიციენტი 2019 წლის მონაცემებთან შედარებით 59.7%-ია. მაისში საერთაშორისო ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ 264,327
ნაკადი შეადგინა, რაც პლუს 173.9%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ხოლო 2019 წლის აპრილისთვის მონაცემებთან შედარებით ტურისტული ვიზიტები 62.3%-ით არის აღდგენილი. Ჩვენ აქტიურ კომუნიკაციას ვაგრძელებთ, ჩვენ მიზნობრივ ბაზრებს დავახორციელებთ არაერთ პროექტს, როგორც იგი პრესტურების ორგანიზება, თუ ტუროპერატორების ტურების მოწყობა საქართველოში. Ეხლა შევდივართ ძალიან აქტიურ ტურისტულ სეზონის ფაზაში. Შედეგად მაისის თვეში უკვე გვაქვს 62%-იანი აღდგენა ტურისტული ნაკადების წილში 2019 წელთან შედარებით, რაც წინა თვეს აღემატება 10%-ით. Ფიქრობ, ძალიან პოზიტიური შედეგია და ოპტიმიზმის საშუალებას გვაძლევს. Რა პრობლემები აქვთ მაღალმთიანი რეგიონების მცირე კონტინგენტიან სკოლებს? Კონკრეტული საჭიროებების შესწავლა საკანონმდებლო ორგანოს არომადგენლებმა უკვე დაიწყეს. Ამ მიზნით განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა პირველი შეხვედრა მესტიაში გამართა. Თემატური მოკვლევის ჯგუფი შეხვდა მესტიაში მდებარე სკოლის მასწავლებლებს და მშობლებს. Შეხვედრას ოპოზიციაც ესწრებოდა. Სამუშაო ვიზიტი ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით დაწყდა. Შევხვდით ადგილზე მასწავლებლებს, სკოლის დირექტორებს, ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებს, სამეურვეო საბჭოებს და მშობლებს და დეტალურად მოვისმინეთ მათგან ის პრობლემები, რაც აქვთ სასკოლო განათლებაში, რომელიც ეხება სახელმძღვანელოებს, მასწავლებლებს, ინფრასტრუქტურულ პრობლემებს. Ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ადგილზე გავეცნოთ ყველა ამ პრობლემას, ავსახოთ მოკვლევაში და შემდგომ რეაგირებაზე უკვე მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. გამართული მოსმენები აჩვენებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ის საკითხები, რომელიც წამოჭრილი არის ამ პროექტის ფარგლებში. Ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ადგილზე ნანახი პრობლემები მაქსიმალურად იყოს ასახული და უკვე ამ პრობლემების მოგვარებასთან დაკავშირებით ექსპერტებთან ერთად შემუშავდება კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც შესაბამის უწყებებს გაიგზავნება იმისათვის, რომ მოხდეს ამ რეკომენდაციებზე, ამ შენიშვნებზე რეაგირება. Problemele sunt cele spectri, da, sa hamat, ce urise, da, zalem rau peruani, ta ne șehe, da, infrastructura sa se șehe, da, sa ham zvanele bis, haris, sa șinar, șehe, da, masa uleble bis, sim cires, da, beuri, hoți, na, da, debat, ca da, da, ce risc, zeb, zeb, da, dar tu ne boli varo, escola peri, rot, am cele sa cartulos, moi, ulis, comitet, da, ai kinze, ba, pala peri, zalem carg, ședegeps, mă gusem să. Კულტურის სამინისტროსა და მისი მმართველობის სფეროში მოქმედ 22 სხვადასხვა ორგანიზაციაში სტაჟიორთა მისაღებად კონკურსი გამოცხადა. ვაკანტურ პოზიციათა ჯამური ოდენობა 252-ა, საიდანაც 105 ეროვნული მუზეუმის ვაკანსიებია. ვადა ერთი თვიდან ერთ წლამდეა. წარმატებული სტაჟიორები 2023 წლიდან სამინისტროს სისტემაში დასაქმდებიან. Ჩვენ ვაცხადებთ ამ კონკურსს, ვინაიდან ვთვლი, როგორც ამ სამინისტროს ხელმძღვანელი, რომ ჩვენ სისტემას განახლება სჭირდება. ჩვენ სისტემას სჭირდება ისეთი სამუშაო ჯგუფები, სადაც ყველა თაობის ადამიანები არიან გაერთიანებული და წინა თაობის წარმომადგენლები თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ ახალგაზრდა თაობას და ამით იქმნება ის თაობა, რომელმაც უნდა შეგვცვალოს ჩვენ. Ეს პროცესი მრავალი წელია შეწყვეტილია და ჩვენ სისტემაში ჩავთვალეთ, რომ სწორედ ახლა დგას ის დრო, როდესაც ახალგაზრდები უნდა შემოუშვათ სხვადასხვა თანამდებობებზე.